იცით, რომ ჩინურ ენას 7 დიალექტი აქვს? იცით, რომ ქაღალდის ფული ჩინეთში გამოიგონეს? ჩინეთში 56 ეროვნების წარმომადგენელი ცხოვრობს. კავთინა აუ არა მოდი შეიძლება და მე დავლაპარაკები კაი ერთის მოდი აბა გავიდა ზარი გამარჯობა ჩინეთის ალშოა გამარჯობა იცით რა გვაინტერესებს ჩვენ თქვენს საიტზე წავიკითხეთ რომ არის რაღაცა პროექტი, რომლის დახმარებითაც სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ ჩინურ ენას, შეუძლიათ წავიდნენ ჩინეთში. და აი ამის შესახებ გვინდა ცოტა უფრო მეტი ინფორმაციის მოძიება. დიახ ამ უნივერსიტეტში ვსწავლობ, დიახ. დიახ, ძალიან კარგი. და როდის შეიძლება მოვიდეთ? 4 შაბათ, იქეთ კვირას თუ შეიძლება? დიახ, იქეთ კვირას 4 შაბათს. დიახ, დილი 10 საათზე. დიახ, მოვალთ აუცილებლად. დიდი მადლობა. კარგი ზანდებოდეთ. ორა კაია ესე იგი. ო, ძალიანაგარია. იქეთ კვირას 4 შაბათს, ხო? 10 საათზე. იქეთ კვირას 4 შაბათს. უჰ. აუ, მომეშვა. კაი, მოკლედ, მოდი არ ვინერვიულოთ ხო და მოვიძიოთ რა მე ინფორმაცია ეტიკეტზე. აუ ხო მართალი ხარ თორე? ხო მართალი ვარ, მართლა. ხო, თორე რომ მივიდეთ იქ და რაღაცა არასწორად. არასწორად მივესალმოთ. უხერხულად ვიგზავნოთ თავს. კი. მოდი შენ მოძებნე და მე მანამდე ჩაის გავაკეთებ. გინდა ჩაი? არა, მადლობა. აუ, მიდი მე თავის ხო. ხო. რაც შეიძლება ეტიკეტს. ეხლა რა გეტყვი რა ხდება? მოძებნე რამე? ხო. რაც შეიძლება მისამნებას თინა? აჰა. პირველი რაც გვაინტერესებს. ხო. პირველი ეს უნდა გავაკეთოთ, უნდა მივესალმოთ და ანუ თქვათ, ჩვენი ვინაობა დავასახელოთ და დავალოთ სანამ ასე ვთქვათ ვიცეც ველაპარაკებით ის გეტყვის რა თანამდებობაზეა, რა ქვია და ასე შემდეგ. აჰა. შემდეგ თუ რანგით შენზე უფრო მაღლა დგას, ან ასაკით, ცოტა თავი უნდა დახარო და ანუ ხელი მიაწოდო. უბრალოდ დაელოდო, როცა შენ პირით მოგაწვის ხელს. ანუ ინიციატივა უფროსის განმგებლობა. უფროსისგან უნდა მოდიოდეს, ხო? მაგრამ შენ უნდა თავი დახარო. კაი, თავიდან. შემდეგ რა ხდება? ხო, სავიზიტო ბარათებზე დრაწერი, იცი? ორივე ხელით უნდა მიაწოდო სავიზიტო ბარათი და ანუ მისი მოწოდებული სავიზიტო ბარათი შენ სხვა გამოართვა ორივე ხელით ანუ და დახარო თავი ოდნა. რაღაც ძალიან მოკვართ ხო ეს? კი, ძალიან მოკვართ. შემდეგ რა ხდება? რა ხდება? და როგორ ესალმებიან ხოლმე ერთმანეთს რა მეწერია? ანუ რა სიტყვებს მარობენ რა ფრაზებს? ეს ანუ ჩვეულებრივად საქმიანი ვიზიტის დროს უნდა თქვა ნი ჰაო ზდილობიანი ფორმა ხო ნინ ჰაო აჰა მაგრამ თუ კი ვისაც ესალმე უბრალოდ არის შენ მეგობარი ანუ არის ნათესავი მაშინ ჩვეულებრივად იძახიან ნი ჩეფალამა რაც ნიშნავს შენ თუ ჭამე დღეს არ ვიცი რატო. ვა. ანუ ნი ხავ როგორც ასეთი ფორმალური მისამებისას ხო, ანუ მარტო ფორმალურობაში რო ჩაგითვალო მაშინ. აჰა. თორე ესე მეგობრული ტონი და ასე შემდეგ არის ნი ჩეხალმა. რა კაია. ანუ ალბათ თუ პასუხებ მეიო მაშინ. და პაჭიჭმევე. ო, კაია. კაი მომწონს. შემდეგ რა კიდე რა ხდება? ხო, ჩუქებისას, საჩუქრებს უნდა. საჩუქრებს. ხო. აუცილებელია რომ შეფუთო წითელ და ოქროსფერ ასე ვთქვათ, ფერებში? ხო, ფერებში. და რატო?
ალბათ იმიტომ რომ წითელი და ოქროსფერი ბარაკას სიყვარულს და ასე ყველა ყველა დადებით ემოციას გამოხატავს, ხო? აჰა, ხსენები. არ შეიძლება რომ აჩუქო ყვავილები. იცი, იცოდი? უი, არა. ყვავილების ჩუქება თუმე სიკვდილის სიმბოლოა ერთ-ერთი. კაი, ხო. აუ, მე კიდე შეგამიგია, რომ არ შეიძლება აჩუქო საათი, იმიტომ რომ ეგ თურმე ნიშნავს, რომ თვისაც ჩუქნი იმ პიროვნების, ანუ სიკვდილამდე იქვლი დროს. თურმე არ შეიძლება. აი, ყოველთვის საათის ჩუქება გინდა აჩინელის. მოპირებდი, მაგრამ გადავიფიქრე. კაი, კიდე რა წერტილი? კიდე რა წერია, მოკლედ კიდე თუ კი უცხოელი ხარ და პირველად შენმა ჩინელმა მეგობარმა დაგპატიჟა თავის სახლში და არ უნდა მიხვიდე ხელსარიელი. ყველაზე მეტად მოწონს თუ კი აჩუქებ თავიანთი ქვეყნის რაღაც სუვენირს. აჰა. შენი ქვეყნი ჩამდარი სუვენირს. შეიძლება იყოს პატარა ლამაზი, ნუ აქ არანაირი შეზღუდვები არ გვაქვს. Ну, сам шегуйли албат. Там бывает чучела. Хо. Наруйте, где канци, кардикнеба, зацкого. Киде. Ханжали შეიძლება, მაგრამ მაგაზეც რაღაცა მსმენია. ой-ой, არა, ხო, ханжали არ შეიძლება, ესეც მიუთითებს იმაზე, რომ შენ და შენი ახალშეძენილი ჩინელი მეგობარი ურთიერთობას გაწყვეტთ მალე. ანუ არ იქნებით მეგობრები მომავალში, ასე რომ ханжლები არ გვინდა. ხო, ханжლები და საათები არ გვინდა. არ წყოვილები. ხო, ყოველდღე და გავწყდეს. კაი, შემდეგი. და საათი. მაგი დასთან როგორ უნდა მოიქცეს? ხო, ეგეც დაგვატიჟე სესეკის სახში. აჰა. არ უნდა უი, ნახე რა წერია, ჩხირების სწორად უნდა ვიხმაროთ. მაგალითად, ჭამისას არ შეიძლება რომ პირდაპირ საჭმელში ესე ვერტიკალურად ჩაარჭო ჩხირები. აუცილებლად გორილა უნდა დადო. კიდევ კარგი მითხარი. ასევე რა ხდება? აა, ყოველთვის უნდა შეაქო, რა საჭმელსაც ჭამ. თან შენი, ვინც გაგინას პიცილდება, ის სუ იქნება, ანუ უი, მე რა თუდად მოამზადებდა და ეს რა უგემურია და შენ პირიქით უნდა მოიქცე. ასევე ბოლოს, ნახე რა წერია. ბოლოს აუცილებლად უნდა დაატოვო ცოტა ოდენი საჭმელი თეფშზე. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ თვითონ დანაყრდი და საკმარისი საჭმელი იყო მაგიდაზე, მაგიდა კარგად იყო გამოწყობილი. ანუ ყოველთვის პირიქით მეგონა, რომ ოი, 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 კიდე ნახე, ჩვენ თან ჩვეროსონთ კოკა-კოლას და ასე შემდეგ. მაგათთან არ შეიძლება? არა, არანაირი კოკა-კოლა და სხვანაირი საჭმელი, მარტო ჩაი. მაგიდაზე სულ უნდა იყოს ჩაი. და ვინც კი მას პიწლდება, სუნდა აკვირდებოდეს საკმარისი ჩაი და არი თუ არა შენი ჩიქა ცარიელი. და დავშო თუ ცარიელია და თუ არ შეუსე. აუცილებლად დაგიმატებს, მაგრამ შენ უნდა შეავსო. ანუ მუდმივად არის საჭმის მიწოდების ეს კულტურა. სუნდა შესთავაზო, თუნდაც შენ იყო ანუ მიმღები ხარ თუ სტუმარი ხარ, სუნდა შესთავაზო მას პიწელს უკ თავაზობს რაღაც კერც. ალბათ პირველ რიგში ასაკით უფროსებს უნდა შესთავაზო ალბათ, ხო? ხო, როგორც თუმცა აქ შეზღუდვები არ არის. მოდი ახლა, მოდი და არც ფრაზა გვაქვს ასწავლი, ხო? აუ, ხო, მართალია, ხო. სასწავლი გვაქვს. კაი, ფრაზა გვაქვს სასწავლი. დღევანდელი გაკვეთილის მიხედვით ჩვენ გვაქვს სასწავლი. ბაზად მიხარია თქვენი გაცნობა. აჰა. ხო? ხო. და როგორ იქნება ჩინურად? მოდი გითხრა ხა. ხენ კაო სიმ ჟენ ში ნი. აა, ხაიდან ბა. კაო სიმ ჟენ ში ნი. ხენ კაო სიმ ჟენ ში ნი. ხა, მოსწორია ხო? და ერთად ნიშნავს როს ნიშნავს მიხარია თქვენი კაცნობა. ხო. კაი, ერთი გამიმეორეთ, ხო? ხო. ხან კაო სიმ ჟენ ში ნი.
აი ახსოვრე. კაი, იეროგლიფებზე მერე მაშინ მოგვიანებთ. ხო, და მე კონჯო ბე ხა დავიშალოთ. გადავიღალეთ ხო თვითონ ზაშკარა. დიდი ხნის წინ მონარქი იმდენად განისიდა ხარჯის გარდაცვალებას, რომ ავად გახდა. მისმა მინისტრებმა გადაწყვიტეს ხარჯის გამოსახულების თოჯინა შეექმნათ. ჩააცვეს მისივე სამოსი და ნაჭრის ეკრანის უკან მოათავსეს. მონარქს ფარდისიქით ხარჯის აჩრდილის დანახვა შეეძლო. ეს გახდა ჩრდილების თეატრის წარმოშობის საფუძველი. ჩრდილების თეატრი წარმოადგენდა საინტერესო ისტორიებს, სასიყვარულო სიმღერებითა და შუქით შექმნილ ჩრდილებს. ეს მსოფლიოში ყველაზე ადრეული ანიმაციაა. გამოსახულებები ყოველთვის ზაფით გაკერილი ვირის ტყავისგან იყო შექმნილი. სხეულის მოძრაობები და სახის გამომეტყველება ბამბუკის ჯოხების გამოყენებით მიიღებოდა. ჩრდილების თეატრის წარმოდგენებში სხვადასხვა სიუჟეტებს ტრადიციული მეთოდების გამოყენებით ავითარებენ, რაც ძალიან პოპულარულია მთელ მსოფლიოში. წარმოდგენებში არამხოლოდ საინტერესო ისტორიებია მოთხრობილი, არამედ ჩინური ხალხური ხელოვნებაც არის ნაჩვენები. საინტერესო წარმოდგენა იყო რა. მე ძალიან მომეწონა. ნამდვილად ინტერესიანი და ძალიან ორიგინალური გადაწყვეტილება იყო, მე მგონია რეჟისორის მხრიდან. სხვათა შორის. ხო, ნამდვილად მითუმეტეს თოჯინების თეატრი იყო და შესაბამისად მართლა განსხვავებული ჩვენება იყო. კი, ისტორიის. ესე ამ გახსენებაზე, ჩინეთში როგორი თეატრი იქნება? ჩინეთში? ზოგადად ჩინეთში ამბობენ, რომ სოფლიო კულტურის მხრივ ძალიან დიდი საგანძურია ჩინური ოპერა და ჩინური თეატრი. ზოგადად თავად იქნებოდა. ხო. მე-18 საუკუნის დასაწყისში დაიბადა თეატრის კულტურა და ასე შემდეგ. თუმცა ახლანდელი სახე მიიღო 1500 წლის წინ დაახლოებით. აი მაგალითად ჩინური ოპერის განუკრელი ნაწილია მუსიკა, პანტომიმა, ცეკვა და აკრობატიკა ერთად. ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად უნდა იყოს, რა თქმა უნდა. თითოს ცალ-ცალკე ვეღარ გამოყოფ. ხო, ასევე, ანუ ჩინეთში თეატრალურ წარმოდგენებზე არის აკრობატიკის ელემენტებიც, ოპერის ელემენტებიც და ყველა ელემენტი, როგორც ეს. აუ, საინტერესო სანახაობა იქნება. ნამდვილად. და ასევე მე როგორც ვიცი, ანუ თვითონ ეს წარმოდგენები და სცენარი იწერება ჩინეთის მითოსებზე, ანუ ეფუძნება ჩინეთის მითოსებს, საბრძოლო ისტორიებს, ასე ვთქვათ. ზღაპრებს ასევე. ხო. ლოგიკურია პრინციპში, ალბათ უფრო ისტორიული სიუჟეტები იქნება. ისტორიული კი, კი.
სხვადასხვა პეკინში ცოტა ხნის წინ მოვჩნენ და ამთავრეს უფრო სწორედ ოპერის სახლის მშენებლობა. ხო, ამბობენ რომ ნუ აი არაჩვეულებრივია, ულამაზესია და ძალიან დიდრული და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მაქვს. აბა, რა დაუჭდათ? სწორი კითხვა ჩემოთინა. 3 მილიარდზე მეტი იუანი დაუჭდათ? 3 მილიარდზე მეტი იუანი? კი. აუ წარმოიდგენია რა მაგარი შენობა იქნება. მან უნდა წავიდეთ ჩაინიშნე აუცილებლად. ხო, ოპერა რა თქმა უნდა გვაქვს ანახავი. აჰა, ჩინური ოპერა და ჩინური თეატრი. ხო. იმდენად განსხვავებულია ეგ ჩინური ოპერა, თვითონ უნდა მივაქციოთ ყურადღება პერსონაჟების აღნაგობას და კოსტუმებს. მე როგორც ვიცი, არის რაღაცა ამპლუა, რომელსაც თუ აწდები ხუია ძინი. რომელიც მხოლოდ კაცმა უნდა შეასრულოს, ხო? კი. აჰა. მხოლოდ კაცის როლია. და კიდე ვიცი, რომ უყვართ ნიღბების გამოყენება, ხო? ხო. სუ ხუთი ტიპის ნიღაბი არსებობს და ფერების მიხედვით განსხვავდება და ასევე ლოგიკური დატვირთვის მიხედვით. ზოგი არის ღმერთების, ზოგი არის საბძოლო ხელოვნებაში, ვინც ერკოლა, ნუ თვითონ მებრძოლე პერსონაჟებს, ხო, მებრძოლე პერსონაჟებს და ასე შემდეგ. მაგალითად, წითელი და შავი ნიღბის მატარებელი მიაჩნდათ, ნუ, ყველაზე მაღალი იერარქიის გმირი ან ზეციური არსება ღმერთი ან კიდევ ხო, ალბათ რაღაც პოზიტიური პერსონაჟი კონკრეტულად წითელი შესაბამისად. მარტო დადებითი ხასიათის პერსონაჟია. აი, უარყოფითი და ესე ვთქვათ ცუდი, ხო, ცუდი პერსონაჟი არის, ყვითელი და თეთრი ნიღბის მატარებელი. კაი, თეთრი გასაგებია, მაგრამ ყვითელი რა საინტერესოა, რა, იმიტომ რომ ყვითელი ხომ უყვართ ეს ფერი. ალბათ უფრო ოქროს ფერი უყვართ და ყვითელი, მკრთალი ყვითელი არც ისე. მკრთალი ხარ. ისე გამიგია, რომ ოქროს ფერი და ვერცხლის ფერი ნიღბები უფრო იდუმალ პერსონაჟებს აქვთ, ან მითის პერსონაჟებს, მითოლოგიურ პერსონაჟებს ღმერთებს ან ხო. აუ, საინტერესო იქნება და ამის სანახაობა. ნამდვილად. აუ, კიდე გამიგია, რომ ჩინური თეატრის ერთ-ერთი ჟანრი არის წარმოადგენა, რომელსაც ქვია სახეების ცვლა, ანუ პიანლიან. როგორც ვიცი, ძალიან რთულად განსახორციელებელია, იმიტომ რომ პერსონაჟი მაგალითად ძალიან მოკლე დროის განმავლობაში უნდა შეიცვალოს რამდენიმე ნიღაბი. და ყველაზე დიდი ოსტატი ახერხებს 5 თუ 6 წუთის განმავლობაში 20-ზე მეტი ნიღბის შეცვლას. და ვიდეოში მაქვს ნანახი ამ ნიღბებს ცვლიან ეი ხელის მოძრაობით. აი რაოდენობა. და თან როგორ ცვლიან? ანუ არაფერი ისეთი არც ხელსაწყოა აქვს, არაფერი მეგონი, ალბათ კოსტუმში ექნება ჩამალული ეს ნიღბები. ალბათ ეს ჩამოდის და ეს ხელი საქნევით უცბად ცვლის. ესეც ხოქს ანახავი. აუცილებლად იქნება თავისაქოს წარმოგიდგენია. კი, აუცილებლად. 5 წუთში 6 და 20 ნიღბი. 20-ზე მეტი. 20-ზე მეტი ნიღბი წარმოიდგინე. ანუ ყოველ 30 წამში ალბათ ცვლის ამ ნიღბებს. აი, ეს ძალიან საინტერესო იქნება და სხვათა შორის ჩილების თეატრზეც მსმენია ძალიან საინტერესო ლეგენდა. აბა, თურმე ერთ-ერთი იმპერატორი, რომელსაც ერქვა უტი, არის ლეგენდარული იმპერატორი. მას გარდაეცვალა თავისი საყვარელი ქალბატონი. ამას ძალიან განიცდიდა შესაბამისად და მისი ჯამ, ანუ ამ ნერვიულობის გამო ჯანმრთელობა ძალიან დაუქვეითდა და ექიმები ცდილობდნენ გამენერეთ გამხნევებინა თან რაიმე დეპრესიაში ჩავარდა ხო დეპრესიაში ჩავარდა კი და ცდილობდნენ რომ რაიმე ხერხი მოეძებნათ რომ გამოიყვანოთ ამ დეპრესიიდან. სამეფო ასტროლოგმა ხისგან გამოჭრა ამ იმპერატორის საყვარელი ქალის ქანდაკება და მოახერხა ამ ქანდაკების ჩრდილის პროექცირება იმპერატორის ფანჯარაზე. და იმპერატორმა დაინახა ეს ჩრდილი, იფიქრა რომ მისი საყვარელი ქალი სული ეწვია და დაწყნარდა. ასე გამოვიდა დეპრესიიდან. და ჩინეთში შესაბამისად შეიქმნა ჩრდილების თეატრი. ისტორიულად როდის შეიქმნა? რომანტიკული ისტორია. ნამდვილად. ისტორიულად როდის შეიქმნა თეატრი? ამაზე ვერავინ გაგვცემს ზუსტ პასუხს, მაგრამ ამბობენ, რომ მეორე საუკუნიდან უკვე წამოვიდა ეს კულტურა. და სუნის დინასტიის დროს მიაღწია თავის პიკს.
და სხვათაშორის მსოფლიოში გავრცელდა ჩინგის ხანის დაპყრობების შედეგად, იმიტომ რომ ჩინგის ხანს ინტერნეტ ეუცხოა და მოეწონა ესეთი წარმოდგენები, რომ შესაბამისად მონღოლეთშიც და თავის დაპყრობილ ტერიტორიებშიც გადაიღო. და ჩინეთიდან ამ წარმოდგენებმა გადაინაცვლეს მერე ოსმალეთის იმპერიაში, მონღოლეთში, ევროპაშიც. და ესე აღმოცენდა ჩინელების თეატრი. Сандра, woman to nar. ვიცი ეგ ფრაზა, ვიცი დილას თვალი უკარი ვისწავლე უკვე. აბა ეს ნიშნავს? საწავიდეთ. მართალი ხარ. Woman to nar. ანუ საწავიდეთ. გამომეორებინე. ბატონო. Woman to nar. ხოდა საწავიდეთ. საწავიდეთ და წამოდინა ყინი უჭამოთ. აუ, კაი ეს, კაი ეს. მე მოვფიქრე. აჰა. წამოდი.